Эшлик, а паруни усрунис твис ахали амбебис мусамзаде бладмидис. Микропоник, а мерата сачи робис шемтфоваши, пирдапири чартвис аппаратиц танундахкондес. Игим цголис пункциясац итавсепс. Вот анил масалас даамонтажепс да ховел триури ахали амбебис твис сиужетиц мзадарис. Ромелсац Рената, Америкис телевизиис, пирдапир этерши гадасцемс. Тунца ахали амбеби матетерши, аминдис прогнозис гараше цармоудгенелия. Сакартвелозе беври рам сменია. Вици ром ძალიან ლამაზი ადგილები გაქვთ. Дидари история. Როდესაც თქვენთან ვიზიტის ჩამოვალ, იმედი მაქვს რომ დეტალურად შევიტყობ თუ როგორ მუშაობს მარნეულის ტელევიზია, რა თემებზე ამზადებთ სიუჟეტებს, როგორ ამონტაჟებთ, როგორ აწვდით მაყურებელს ინფორმაციას. Თუმცა ჩვენ ორივე ტელევიზიას გვაქვს ერთი ფუნქცია, რომ ინფორმაცია მაყურებელს ობიექტურად და ბალანსებულად მივაწოდოთ. Მე ძალიან მაინტერესებს, რა რესურსით და როგორ მუშაობთ. Ასევე მაინტერესებს, რა მსგავსებები და განსხვავებებია საქართველოსა და ამერიკაში მასმედიის სფეროში. Იმედი მაქვს, რომ აქ მიღებული გამოცდილება გამოგაგდგება და კიდევ უფრო მრავალფეროვანი და წარმატებული გახდება თქვენი ტელევიზიის საქმიანობა. Ამ საეთეროდან 14 ტელევიზია ერთდროულად იმართება. Თანამედროვე სტანდარტებით აღჭურვილი ტექნიკა, ახალი ამბების მომზადების განსხვავებული მეთოდი, სარეკლამო სამსახურის მუშაობა და უამრავი სხვა სიახლე. Ეს ის არასრული ჩამონათვალია, რასაც მარნეულის ტელევიზიის თანამშრომლები ამერიკის შეერთებულ შტატებში ვიზიტის ფარგლებში გაეცნენ. მარნეული ტივის წარმომადგენლების პარტნიორული ვიზიტი ნიუ-იორკის შტატში, ქალაქ ელმაირაში, ორგანიზაცია აირექსის მხარდაჭერით განხორციელდა. Საქართველოს მედია პარტნიორობის პროგრამას აირექსი 2010 წლიდან განახორციელებს ამერიკის საელჩოს დაფინანსებით საქართველოში. წელს თანამშრომლობთ მარნეულის ტელეკომპანიასთან და პირველი პარტნიორული ვიზიტით ვიმყოფებით ნიუ-იორკის შტატის ქალაქ ელმაირას ტელეკომპანიაში. ერთი კვირის განმავლობაში ჩვენს ქართველ მონაწილეებს საშუალება ჰქონდათ, რომ თავის ამერიკელ კოლეგებთან ემუშავათ, ენახათ თუ რა როგორ მუშაობს აქაურ ტელევიზიაში, პრაქტიკოსებისგან მიიღოთ რჩევები. Да, ахла უკვე საპასუხო ვიზიტით დავალოდებით ამერიკელ კოლეგებს უახლოეს თვეების განმავლობაში. Პარტნიორული პროგრამა კვლავ გრძელდება. Სექტემბრის თვეში ამერიკელი კოლეგები მარნეულის ტელევიზიას ესტუმრებიან. Საქართველოს ქართული კულტურისა და ტრადიციების შესახებ მათ გარკვეული ინფორმაცია მარნეულის ტელევიზიის თანამშრომლებისგან უკვე მიიღეს. ისინი მასპინძელმა ტელეკომპანიამ ток-შოუში მიიწვია. Ჩვენი ტელევიზია მაუწყებლობს სამ ქალაქში და ორ შტატში, პენსილვანიაში და ნიუ-იორკში. Ჩვენი ტელევიზიის სლოგანია „ეს ჩვენი სახლია“. Ჩვენი მთავარი მიზანია ადგილობრივ თემში ვიყოთ ჩართულები და მათთვის საინტერესო და საჭირო თემები გავაშუქოთ. ძალიან მიხარია, რომ ამ ერთი კვირის მანძილზე ვუმასპინძლეთ მარნეულის ტელევიზიის თანამშრომლებს. Მათ საშუალება ჰქონდათ ჩვენ თანამშრომლებთან ერთად ემუშავათ და გაცნობოდნენ ჩვენ ყოველდღიურ საქმიანობას. Ადგილზე ენახათ თუ როგორ მუშაობთ, სარეკლამო კუთხით, ასევე გაყიდვებზე, ტელევიზიის რეკლამირებაზე. ვაკეთებთ ახალ ამბებს და მოუთმენლად ველით საპასუხო ვიზიტს თქვენს ტელევიზიაში. იმედი მაქვს, რომ ამ ორ ტელევიზიას შორის თანამშრომლობა შედგება და განვითარდება. Თუმცა ток-შოუ ერთადერთი გადაცემა არ იყო, სადაც მარნეულის ტელევიზიის თანამშრომლების ვიზიტი მათივე არხის მეშვეობით გაშუქდა. Რეგიონული ტელევიზიის საქართველოში მუშაობით და მათი ამერიკაში ყოფნით ნიუსრუმიც დაინტერესდა. პროგრამის ფარგლებში ამერიკის შეერთებულ შტატებში მარნეულის ტელევიზიიდან კიდევ ერთი ვიზიტი იგეგმება.